მე არასოდეს არ ყოფილვარ და არც ახლა ვარ პოლიტიკაში და თუ რაიმე შეფასებას ვაძლევ, განცხადებას შეფასებას ვაძლევ იმ ფაქტს ან იმ პროცესს, მაგალითად სახელმწიფოს COVID-თან ბრძოლის პროცესს, რომელიც ჩემი ზღმარწმედით საუკეთესოა ევროპაში, ასია და ვიც რა უნდა ისქვას. ეს ღიმილის მომგვრელია, მეტი არაფერი. და თუ რატომ აკეთებენ ამას, ვინც აკეთებენ? Tu elementarulia, mat scuagzara, unda scuag, mașină unda bogitonon, sacmianoba da, arunda tro bogitonon. Es is halchia, vincilops, șveni sacmianobis dixgalitatias, visac, schvisi, așenebuli, sacartvelo, arunda. Tengi Sertsodzis, es reacția mis mimart Gubas Sanikidzis criticas moqva. Saakashvilis klasterma uxilo mtertan mebzole kimebs, ghia fronti mtavaris eteridan gauxsna. Sanikidzem Sertsodzes politikur velze aktivroba augzala, rogorc chans akhla opozitsiis nazili. Saerteshersho sazogadoebis mkhridan epidemiologebis da kartuli otsnebis mtavrobis khebas veregueba. Danagmul velze shemodikhat, rodon Tengis ar ari es tkveni sakme. Როცა თქვენი სიტყვა უნდა გეთქვათ და ამბობდით, არც ერთი პოლიტიკოსი არ ვერეოდით თქვენ საქმეში, ჭკუას არ გასავლდით, მაგრამ ახლა ისე ნუიზამთ, რომ იმ ველზე შემოდიოდეთ, სადაც არაფერი არ გაგეგებათ და აუცილებლად ჩარში გაეხვევით. Მე შეკითხვა მექნებოდა ბატონ გუბასთან თუ სხვებთან, ვინც თქვათ ამას ამბობენ. Მე არა ვარ ჩართული პოლიტიკაში და არც ვაპირებ, ცალსახად ვამბობ, მაგრამ თუ ყველას გაგახსნილი აქვს პოლიტიკაში სასართავად სპორტსმენს, ხელოვანს, არქიტექტორს, ნებისმიერი სპეციალობის პიროვნებას, ექიმებს ვინმე აუგზალა ეს